დღეს სტატისტიკის ეროვნულ სამსახური დაარსებიდან 102 წლის იუბილეს აღნიშნავს. 1919 წლის 25 ივლისში შეიქმნა ქვეყნის პირველი სტატისტიკის სამსახური, რომელმაც მთელი ამ პერიოდის მანძილზე ძალიან რთული და იმავდროულად ძალიან მნიშვნელოვანი გზა გამლო. ულოცავ დღევანდელ დღეს ყველა სტატისტიკოს და ჩვენი დარგის ყველა გულშემატკივარს უსურებ წინსვლას და წარმატებებს პროფესიულ საქმიანობაში. აისეტის და აისეტის კვლევითი ინსტიტუტის სახელით მინდა მივულოცო საქსტატს უმნიშვნელოვანეს თარიღი, 102 წლის დავი, და მივულოცო ყველა ის წარმატება, სწორი კურსი და მიღწევები, რომელიც ამხელა პერიოდის განმავლობაში მას აქვს. ძლიერი სტატისტიკა, სანდო, კომპეტენტური მონაცემები, ეს არის ქვეყნის განვითარების, ეკონომიკური განვითარების საფუძვლები. ასე რომ კიდევ ერთხელ ვულოცავ საქსტატს იმ შესანიშნავ მიღწევებს 102 წლის განმავლობაში. სტატისტიკის ეროვნული სამსახური ქმნის იმ მოცემულობას, რომელსაც მე ჩვენ ვიყენებთ და ვავითარებთ ჩვენს ბიზნესს. ამიტომაც არის განსაკუთრებული ამ სტრუქტურის განვითარება, ამ სტრუქტურის დღევანდელი ხელმძღვანელობა სწორედ იქით არის მოწოდებული, იმისთვის არის მოწოდებული, რომ ქვეყანაში იყოს ძალიან სანდო მონაცემები და ამ სანდო მონაცემებზე დაყრდნობით გავაკეთოთ გონიერი არჩევანი და გადაწყვეტილების მიღება.